Kartuli Otnabis Mosaklobas and Shahadra Hashur Israeli Sopal Bugaul Shitaza Bulidamutra. Karamus Datsis Ministry is Roga Hachidis, Shoblur Sopal Shichasul Qualities, leaders Riedau Piris Berlin Ministries, Da Ek Achachidze, the Mama, Mevlut Hachidze. Ადამიანებმა რა დაშავს, ვისაც ჩვენთან ურთიერთობა უნდა და ნორმალური. ჩვენ ხო არავის არაფერში არ ვეცილებთ. არავის არაფერს არ ვარცხებთ. გვინდა ხალხთან ნორმალური ურთიერთობა. დაგონებო თავი რა. შეგვეშვა. მიხედო თავიანთ მერაბიშო სააკაშოს ან წაწაღებულ პოლიტიკოსებს.